გამარჯობათ ლოკომინებზე მონადირეებო. აა ესე იგი, ახლა მე მივიდივარ გარდაბანში, ქეშალოსკენ, იმიტომ რომ ჩვენ ჯგუფში ნაკლებად ყავს იქეთ მაცხოვრებელი ხალხი, არა და რამდენადაც მე ვიცი, იქეთ ლოკომინა ძალიან ბევრია. აა პლუს ჩვენი ასე რომ ვთქვათ აზერბაიჯანელებს რო ვეძახით მოსახლეობა თურქმანული ტომების საქართველოში მცხოვრები საკმაოდ შრომის მოყვარეები არიან და არანაირ შანსს არ უშვებენ ხოლმე ხელიდან ფულის შოვნის ასე რომ ვთქვათ რა განსაკუთრებით მოზარდები ბავშვები და ისეთები რა თინეიჯერები ხო და მინდა ეხა იქ ჩავიდე მოუძებნო ვინმე კოორდინატორად ქეშალოსკენ თვითონ გარდაბანთან სავარაუდოდ გვექნება კიდე ერთი პუნქტი, ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი მეგობარი არის დაინტერესებული გარდაბნის ნაკრძალთან რომ გააკეთოს მიღები პუნქტი და ერთი სიტყვით იქეთ ამ ხარეს მე მგონი გარდაბნის ხარეს კარგად ავითვისებთ. ეხლა რაც შეეხება კოორდინატორები ვინც იქნება, ჯერ ერთი კიდე ბევრმა მომწერეთ დაინტერესდით ვინ არაფერს კარგავთ ფაქტიურად და გამოვა, გამოვა, არ გამოვა, ჩვენ ზარალობთ, თქვენ არაფერს არ ზარალობთ. ჩვენ ჩამოგიტანთ იმ ყუთებსაც, რაც არ გექნება, ზოგს ექნება შეიძლება რაღაც ყუთები და ისინი ბადეებსაც. ხო და თქვენთვის რა, თქვენ მარტო უნდა გავრცელოთ დაჟე სტიკერებსაც ჩვენ ბეჭდავთ, უკვე დღეს იბეჭდება სტიკერები. მაგაშიც დაგეხმარებით, რომ გააკეროთ, გამოაკეროთ და გავრცელოთ მაქსიმალურად სწრაფად ინფორმაცია. ასე რომ თქვენ არაფერს კარგავთ, თუ გაქვთ თავისუფალი დრო, თუ გაქვთ თქვათ ესეთი ინიციატივის გამომჩენი. უბრალოდ ინფორმაცია უნდა გავრცელოთ, რომ თქვენთან, თქვენს სახლში თუ სადაც გააკეთებთ ამ პუნქტს, იბარებთ ლოკომინებს რა. თავადაც გახვიდეთ ხოლმე თუნდაც შესაძლებლობა, ამაში ჯამთელი სპორტია, ასე რომ თქვათ ლოკომინების მოგროვება. კახეთიდან ცოტა შეგვეხმიანა, კახეთში კიდე უფრო მეტი კოორდინატორები გვჭირდება. ხარაგაულიდან ერთი ადამიანი შეგვეხმიანა, მაგრამ თუ იქნება კიდე რამოდენიმე ბევრი სოფლებია და როგორც ვიცი ბევრი არის ხარაგაულში ლოკოკინა, ძალიან კარგი იქნება. ზესტაფონიშიც ერთი ორი ადამიანი ცუდი არ იქნება და თერჯოლაშიც კიდე ერთი ადამიანი რო იყოს ცუდი არ იქნება მე მგონი და რა ვიცი, გავრცელეთ ეს ვიდეოები, ინფორმაცია თქვენ ახლობებთან, შეიძლება თქვენ არ გაინტერესებთ, მაგრამ ახლობელი არის მუშევარი და კარგი შანსია რაღაცეთ სეზონურად დაკავდეთ. მესმის რომ ეს არ იქნება ძელოდიანი, 3-4 თვიანი იქნება და ასე შემდეგ. ეხლა რა უნდა გააკეთოთ კოორდინატორებმა, ვინც უკვე გადაწყვეტეთ? მე პირადში იორამ კეთილაძე მოძებნეთ. პირადში მომწერთ თქვენს სახელ და გვარს, ტელეფონის ნომერს, პირადი ნომერიც მომწერთ თუ გინდათ. და ლოკაცია, სად ცხოვრობთ, თუ ეს ქუჩაც თუ არის, ქუჩა და ნომერიც თუ იქნება, კარგია რა. და თუ არ არის ეხა ქუჩა და ნომერი, უბრალოდ სოფელი ხო, რომ სოფელში ხართ, ყველამ გამომიგზავნეთ ეს პირადში, ვინც ვისაც გინდათ რომ იყოთ თავი კაცები რა. ეხა ეს ქართული სიტყვა ჯობია კოორდინატორობას. ერთი სიტყვით მომწერეთ რა პირადში, ვინც უკვე ხართ დაფიქსირებული, რამოდენიმე ადამიანმა უკვე მომწერა, უბრალოდ ჩვენ Excel ფაილს ვაკეთებთ, სადაც ყველა კოორდინატორების კოორდინატები იქნება შეტანილი, რომ თქვენ ერთმანეთთანაც უნდა გქონდეთ კავშირი, იმიტომ რომ ერთი ტრანსპორტირებისთვის საკმარისი თქვა ტონა ნახევარი იქნება, თუ 3 ტონა თქვენთან თუ არ აგროვდა, 2-3 პუნქტზე გამოივლის მანქანა და აკრებავს და ისე გამოაგზავნის, გამოაგზავნის მეთქი ჩამოიტანს ქარხანაში რა. ასე რომ კოორდინატორებს პირველი დავალება, გამომიგზავნოთ პირადი ინფორმაცია Facebook-ზე მე პირადში. აბა დროებით.